სამომებით ყოველას ჩემო ძირფასო შეგიძლიათ და ჩემო კოლეგებო. დღეს ჩვენ უჩვეულო გარემოში გვხვდება გაბათების ჩატარება. დიდი ერისკაცის ნაგებფალზე ვართ. ჩვენი მასპინძები გახლავთ ექვთიმე თაყაიშვილის მემორიალური ბინა მუზეუმი და საქართველოს ისტორია. ხოლო მე სიტყვე მეგზური საქართველოს ისტორიის უმძიმეს გზაზე გახლავთ საქართველოს მეჭურჭლეთ უხუცესი განძის რაინდად მიჩნეული საქართველოს ეროვნულობის პატრიარქად ჩათვლილი ექვთიმე თაყაიშვილი. კაცი, რომელიც მთელი თავისი შეგნებული ცხოვრების მანძილზე დადიოდა აჯრობის გარშემო, ეძიებდა ქვაში ჩაგირულდა მიწაში ჩაფულ საიდუმლოს და ცდილობდა გამოეწეურებინა ნათელი მოებინა მისთვის. ადამიანი, რომელიც ცდილობდა ქართული ეროვნული სულის გადარჩენას, იმ სულისა, რომელიც ნიკოლო ფრთქიფანიძის სიტყვებით რომ ვთქვათ, აშენებს ციხე ტაძრებს, ქმნის ენასა და ისტორიას და აბოხიერებს ქართულ მიწას. ასეთები კი საბედნიეროდ არც თუ ისე ცოტანი იყვნენ საქართველოს ისტორიაში. აი ერთ-ერთიც საქართველოს ივერიის მეჭურჭლეთ უხუცესი განძის მცველი რაინდი ექვთიმე თაყაიშვილი. დღეს ჩვენ მის ნაფუძარზე ვიმყოფებით. იმ სახლში, სადაც ემიგრაციის შემდგომი პერიოდი გაატარა დიდმა ერისკაცმა მთელი 8 წელი. მოდით ბავშვებო, შევეხმიანოთ დიდი ერისკაცის სულს და გავიხსენოთ მისი ბავშვობა. ვინ მიპასუხებს ექვთიმე თაყაიშვილის ბავშვობის შესახებ? ელი, დავიწყოთ ახლა. ესე იგი, ექვთიმე თაყაიშვილი. ამ კითხვაზე შესახებ. ექვთიმე თაყაიშვილი დაიბადა 1800. ექვთიმე თაყაიშვილი დაიბადა 1863 წელს 5 იანვარს. ის დაიბადა გურიაში, საბადნიხაურში. მისი ბავშვობა არც ისე ბედნიერი აღმოჩნდა, რადგან სამი წლის ასაკში მან მიიღო ტრავმა, რომელმაც მთელი სიცოცხლის განმავლობაში იჩინა თავი. დიახ, დაღიდა აჩინა მის ცხოვრება, დაგოჭოდა ხო ხიდან ჩამოვარდა ექვთიმე თაყაიშვილი და ამიტომ ის ამბობს, რომ მისი ოჯახის წევრებს ცხონადაც კიდევ დაკვეჭებული ოჯახის წევრის ჩვენება და სახლში ტოვებდნენ. დიახ, როდესაც სამე მისცა. ხო, სამე მიდია და ეს. კარგი, მინდა ამაყებს ელენეს მარგენცო. ეს დაახლოებით 2 წლის იყო ექვთიმე, როცა გარდაიცვალა мама და 5 წლის იყო, როდესაც დედაც აღარ ყავდა და ამიტომ მის მეუღლეობა აიღო თავზე თავის დამდა სიძე. დიახ, დადა სიძე მეუღლეობდნენ ვიცით ექვთიმე თაყაიშვილს. მოდით განათლებაზეც ვისაუბროთ. როგორი განათლება მიიღო? სად სწავლობდა ექვთიმე თაყაიშვილი? ნინო, ექვთიმე თაყაიშვილმა განათლება მიიღო თავდაპირველად ოზურგეთის სასწავლებელში, რომელშიც 3 წელი დაყო, შემდეგ ფოთის სასწავლებელში გააგრძელა სწავლა, ამის შემდეგ ქუთაისის გიმნაზიაში გააგრძელა სწავლა და ამის შემდეგ უკვე წავიდა პეტერბურგში, სადაც 4 წელი ისწავლა. 4 წელი სწავლობდა. ხომ შეგიძლია შემახსენოთ და ამატებნო და რა მომიდეთ? ძალიან გაჩვეულად ცხოვრობდა იგი და ანუ მის ქუთაისში როცა სწავლობდა იგი ამ სწავლის საფასოს მას ისე თავისი შრომით ხდიდა, მას იგი თან სწავლის პარალელურად ბავშვებს ამზადებდა. ცოტა გასამძეროს იგიობდა და ამით მიიღო ანუ თავისი შრომით მან განათლება ქუთაისში და უკვე შემდეგ გააგრძელა პეტერბურგში უნივერსიტეტში. ხო, ხომ შეგიძლიათ მითხრათ, პეტერბურგის უნივერსიტეტი როდესაც დაამთავრა და სამშობლოში დაბრუნდა, როგორი იყო მისი ცხოვრების გზა შემდეგ? როგორი გზა დაიწყო? შრომითი ბიოგრაფია, გიორგი. იგი შეუერთდა ქართულ ინტელიგენციას, აკაკი წერეთელს, მაშინდელ თერგდარეულებს, აკაკი წერეთელს, ილია ჭავჭავაძეს, ნიკო ნიკოლაძეს და დაიწყო მათთან ერთად დიდი აქტიური მოღვაწეობა იმისათვის, რომ ქართულერს სულიერ შეგნება შემატებოდა. იგი იყო წერაკითხვის გამოცდილების საზოგადოების ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი, ასევე გაზეთ ივერიის
იველიას რედაქტორობდა და ილია ჭავჭავაძეს ეხმარებოდა იმაში, რომ ნიკოლოზ ბარათაშვილის ნეშტი გადმოესვენებინათ განჯიდან თბილისში და ნიკოლოზ ბარათაშვილის თხზულებათა პირველი კრებული გამოუშვა და გამოუშვა ივერიამ მისი რედაქტორობა. მოდი, სხვასაც ვათქმევინოთ და შემდეგ უკვე დაღმართ ჩაგორთეთ უკვე რაღაც განმოხრჩება. კიდევ რა დამამატებდით ბავშვებო უნივერსიტეტის შემდგომ დროინდელ პერიოდს? ექიმთა აიშვილი გულისტკივის გამოთქვა და იმასთან დაკავშირებით, რაც იმ დროისთვის ხდებოდა. ანუ მის სიტყვებს გავიხსენებ, ასეთ რაღაცას ამბობს, რომ ქვეყანას ყავს ვითომ ინტელიგენცია, ასეთ სიტყვას ხმარობს. ისინი დგან და განიხილავენ რაღაც იგნებს და 1000 ხელნაწერი იკარგება და ანუ მან მოკიდა ხელი ამ საქმეს, რომ შეეგროვებინა ის ხელი. გადაერჩინა ხომ? და ასე ვთქვათ, ახალი პროფესია გაიჩინა ამ საქმეს, რომ შეეჭი. დიახთანთა რაღაცის დამატება გინდოდა მგონი, ხო? დიახანი, ექვთიმე ყაიშვილი როცა ცოტა გადავასწრებ მომენტს, როცა ჩამოვიდა პედაგოგიდან. ამის შემდეგ ის დაუსწრებო დაირჩეს წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების გამგეობის წევრ და სწორედ ამ საქმიანობის პარალელურად, როგორც გიორგი მქვეწეღად ეწეოდა შანსის საქმიანობას, რომ არქივებს, გუჯარებს, სხვადასხვა ხელნაწერებს იძიებდა და ცდილობდა საქართველოს ამ ნიჭიერი წარსულის, ნიჭიერი კულტურის შენახვასა და შენარჩუნებას. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. გამიგე კიდე გიორგი დაამატო. ის ასეთ შეხედველობაში და ასეთ პროფესიის არჩევაში დიდი როლი ითამაშა პროფესორმა დიმიტრი ბაქრაძემ, რომელიც ანუ ექვთიმე თაყაიშვილი მისი საქმის გამგზელებლად ითვლება და პირველად სწორედ დიმიტრი ბაქრაძემ დაიწყო ამ ძვერმანების და ძველი ქართული თეატრების დიახ შეგროვება და განძისა. ამ საქმეს მიხედა შემდეგ ექთიმემაც, რომელიც გულისტკივის გამოთქვა, როგორც გიორგი თქვა, რომ ის გარდა თითო როლა კაცი რათო იყო შემოჩენილი, რომელიც ამ საქმეს ინტერესდებოდა ამ საქმეს. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. ბავშვებო, ჩვენ ვიცით, რომ ექთიმე თაყაიშვილი თურქეთის საქართველოს, ხო, გულშემატკივრობდა, საგანძურსაგროვებდა მთელ ქვეყანაში, ხო? ვის შეუძლია მითხრას ამასთან დაკავშირებით? აბანი, ანუ 1917 წლიდან დაიწყო ექვთიმე თაყაიშვილმა მოგზაურობა საქართველოს თურქეთში და მან თავდაპირველად მოინახა ხახობის ეკლესია, სადაც მან შეაგროვა ხელნაწერები, ფრესკები შეისწავლა და შესაბამისად ინფორმაცია ჩამოიტანა საქართველოში. ამის შემდეგ იგი გადავიდა იშხნის მონასტერში, სადაც როგორც ვიცით, რომელიც დაარსა მე-7 საუკუნეში ნერსე ეპისკოპოსმა, იქ აღმოჩენილი იქნა ფრესკაზე ადამიანის მეორის გამოსახულება, რომელიც აუწყებდა, რომ სტეფანე ეპისკოპოსი მთავარ ეპისკოპოსად დანიშნას, ხოლო ბაგრატიონები ერთად წყვეტდნენ. აქედან გამომდინარე, მათი ერთიანობა იყო ამ ფრესკაზე წარმოჩენილი. ამის შემდეგ უკვე ექვთიმე თაყაიშვილი გადავიდა ოშკის ტაძარში. ამავდროულად ისიც აღსანიშნავია, რომ იშხნის ტაძარზე მას აუცებდა 16 წახნაგიანი გუმბათი. რაც შეეხება ოშკის და ხახულის ტაძრების, საკმაოდ გავლენ ერთმანეთს, რადგან იქ ფრესკების მრავალფეროვანი და დიდი ფართის პროექტის მოხატულობა იყო. აქედან გამომდინარე, ექვთიმე თაყაიშვილმა საკმაოდ დიდი მოგზაურობა შემოგთავაზა ჩვენ, რომელსაც ანუ ტრანსპორტით არ გადიოდა, ასე ვთქვათ, მას ფეხითაც ხშირად უწევდა მოგზაურობა, რაც საკმაოდ დამეთანხმებით არ იყო ადვილი საქმე და საკმაოდ დასაფასებელია იგი ჩვენთვის. ანუ რაღაც შეკითხვა მინდა დაგესვა. თურქეთის საქართველოში ჩვენ ვიცით, რომ სამჯერ იმოგზაურა ექვთიმე თაყაიშვილმა და შენი გამოკვლევის თემაც ხომ არის თან ერთად, ბიჭებთან ერთად, გიორგისთან და თორმიკესთან ერთად ამ საკითხს იკვლევდით და განსაკუთრებულად რატომ გახდა ის იმავე იშხანზე, რატომ დამახვილებთ ასე ყურადღებას ახლა? აი რატომ აირჩიეთ თუნდაც თქვენი კვლევის წყაროდ გასული წლის შესწავლილმა მასალამ, გრიგოლ ხანძთელის მოგწერათ საფუძვლად? როგორც ვიცით, ანუ იშხანი ჩვენთვის ცნობილი გახდა, რაც დიახ, როდესაც ანუ გრიგოლ ხანძთელის მერჩულემ დავიტოვა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება ეს ნაწარმოები და სწორედ იქიდან გახდა ჩვენთვის ცნობილი იშხანი, რამაც დაგვაინტერესა. შემდეგ უკვე რო ძირფესვენად გამოგვეკლია მის შესახებ ყველაფერი და აქედან გამომდინარე ვისაუბრეთ მასზე. ძალიან დიდი მადლობა და უფრო ფართო პრეზენტაციას ველოდებით 4 წელს, ხო?